ტაძრების შესახებ. ღმერთი შემოქმედი სამყაროსი და ყოველივესი რაც მასშია, ვინც არის უფალი ცისა და მიწისა და ხელქმნილ ტაძრებში არ მკვიდრობს. ცა ტახტია ჩემი და დედამიწა ჩემს ფეხთა კვარცხლბეკი, ამბობს უფალი, როგორ სახლს ამიგებთ, მე ან რომელი ადგილია ჩემს დასავანებლად? განა ჩემმა ხელმა არ შექმნა ყოველივე ეს. არ იცით რომ ღმერთის ტაძარი ხართ და ღმერთის სული ცხოვრობს თქვენში? მიუგო იესომ და უთხრა მათ: დაანგრიეთ ეს ტაძარი და სამ დღეში აღვადგენ მას. და უთხრეს იუდეველებმა: ეს ტაძარი 46 წელიწადს შენდებოდა და შენ სამ დღეში აღადგენ? ის კი თავის სხეულის ტაძარზე ამბობდა. როდესაც ის მკვდრეთით აღდგა, მისმა მოწაფეებმა გაიხსენეს ეს, რომ თქვა და იწამეს წერილი და სიტყვა.